მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Minecraft-ს და სანამ დავიწყებდეთ, არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ჯარისღლაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი მომდენო ვიდეოები. და სანამ დავიწყებთ, აი ძალიან დიდი მადლობა და მაგარი მადლობა მინდა გადაგეხადოთ ასეთი აქტიურობისთვის. უკვე 11 გამომწერი ვართ და არ ვიცი, ყველანი მიყვარხართ, ძალიან მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. აი ვერ წარმოვიდგენდი ჩემ ცხოვრებაში, თუ ასეთ მოკლე პერიოდში ამდენ გამომწერზე ავიდოდი. როდესმე მაინც ავიდოდი, ვიცოდი 11 გამომწერზე, მაგრამ ესეთ მოკლე პერიოდში, ესეთი თან პატარა ბავში, არ ვიცი, რავი, ძალიან ყველას ძალიან დიდი მადლობა. და დღეს, მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ვაპირებთ, რომ წავიდეთ პორტალში, ნეზერში. მოკლედ წინა ეპიზოდში ვიდეო აქ დავასრულეთ და რაღაცეები მე მგონი აქ ჩავალაგეთ, როგორც სწორედ მახსოვს, კი? მაგრამ ეხლა რას რა ვიპოვი, ცოტა ქვები ავიღოთ. ბრონი სადამ აქვს რო კაცო. წერა ქვები და რაღაცეები ეგენი მაინტერესებს მე. ეგენი მაინტერესებს, მაგრამ მე მგონი ზევით პირველ სართულზე გავაკეთეთ და წინა ეპიზოდში როგორც გახსოვთ ვიყავით cave-ში და ძალიან რაღაცნაირი ვიდეო what? აი ესენი ჩამეტანა წინა ვიდეოში დამოვიწყდა. დამოვიწყდა კი არა, ვეღარ ანუ ხო რა, აქ უნდა იყოს ჩვენი ნივთები და კი. ავიღოთ ეს ყველა ფერი არა და მხოლოდ ესენი და ესეც ავიღოთ ბარი. აჰა, ეხლა ესენი დავალაგოთ ლამაზად. ეს აქ ბლოკები აქ, ეს არ ამჭირდება. ავი ხმალი სულ დამავიწყდაო. ბრონიც ჯერჯერობით არ მინდა. ესენი დავახარისხოთ აქ. და ესე რა ქვია ჯერჯერობით. ეხა end-ში კი არა, რა ვიკვიატა ეს end-ი. უნდა წავიდეთ ნეზერში, ჯერ დავიძინოთ, ჯობია. დილით ჯობია საქმე გავაკეთოთ. ასე რომ დავიძინოთ sleeping. ავიღოთ. კაი, წავედით ეხლა აი იქით რო არის დანგრეული პორტალი. ავიღოთ ობსიდიანები რამდენი იქნება. იქით ჩესტში კიდე გვაქვს რამოდენიმე. მე როგორც მახსოვს, თუ არა. კი, რამოდენიმე გვაქვს. მოდი აქედან მოუტეხავ რა, რომ ის არის რა ქვია. ჯერ ვნახო რამდენია. 1 2 3 4 5 6 7 კი, ყოფნის. ერთი ცალი კიდე სახლში გვაქვს. მოკლედ ესენი მტრევა დავიწყოთ ახლა ამეების. ძალიან. აი. რაღაც თითქოს მე მეჩვენება თუ მალე მოტყდა. ო! მეთქი ლავაში ჩავარდი. ესენი ცოტა ამას ექნებ, თორე თუ ჩაგვივარდა აქ შეიძლება მერე აღარ გვეყოს. იმიტომ რომ არ ვიცი ზუსტად სახლში რამდენი მაქვს და თუ მაქვს რა, ერთი ცალი რომ მაქვს ეგ ვიცი ზუსტად. ეს 1, ეს 2, 3, ესეც 4, ესეც 5, ესეც 6, ესეც 7, ესეც 8, ესეც 9 და ეხლა მოვიფიქრო უნდა სად დადგო პორტალი, სახლში თუ სახლში, არა, სახლში მინდა. სახლში თუ აქ. აი სკიბებს გავაკეთებ, ჩავალ და აქ იქნება პორტალი. არა, სახლში ჯობია. თუ არა, აქ. მოკლედ, ეხლა ეს გავასუფთავ, მოიცა ჯერ სახლში მოუტეხოთ ერთ. მოკლედ, აღარ გვინდა კაცო მეტი. ესენი უნდა მოუტეხოთ ეხლა. ცოტა ცუდად კი არის ესე რომ დგას, მაგრამ არა უშორს. გამოვალაგეთ, ჩამოვალთ და ეხა უნდა გავიხსენო როგორ კეთდება პორტალი. 1 აჰა. აქ ეს და აქ ეს. 1 2 3 აქ ეს 1 2 აქ ეს იყოს 1 2 3 აჰა, ერთი გვაყოლია, კი. ვიცოდ, მოდი და იმას მოვტეხავ რა, თორე არ მინდა ეგ რომ მანდიდოს. ამას ვდგავთ აქ და ფლინტეს სტილი არა გვაქვს. აქ ესე რატო არის? აქ ესე რატო არის? აჰა. ეს. ეხლა გვინდა ფლინტეს სტილი, ეს ერთი ცალი ავიღოთ. ეგ არის. ხო ეს აგდებს. კი. აჰა. ეხლა სანამ ეს და დააგდო. მრკინა მე მგონი არა გვაქვს. ნახოთ. აქ არ უნდა იყოს, აქ ხო არ ადის სადმე. აქ არა. აი 15, ოჰ, კინა გვაქვს კაცო. ეხა ესე, ხო ესე იკრუხდება. კი. მოკლედ. ჰაჰაჰა. 1 გამოიწვიეთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარზღლე კი რომ არ გამოტოვოთ ჩემი მომდევნო და უმაგრესი ვიდეოები. მოკლედ, დავითვალოთ 1 ლაიქს წყვიტეთ, 2 subscribe-ს წყვიტეთ და 3 გააქტიურეთ ზარზღლე კი 1 2 და 3 ეგ არის. აბა რა. კაი, ეხა უკვე. ფისკუცია მაქვს ჩართული ესე რომ ცოტა დიდად არ მეშინია, მაგრამ მაინც ცოტა ფრთხილად. კაი, 1 2 3 გადავიდეთ. ეხ, მიდე ვნახავ კიდევ ამ ადგილს. ეხა ოღონდაც კარგ ადგილას გაგვაჩინოს და მეტი არაფერ სადმე არ ჩავარდე. არა. ეს რა არის, კაცო, რა ბანძ ადგილას ავართ? ეს რა არის? What the fuck? ამ ძალიან მეყროებული კი არა და რანაირი ადგილია. ო, გოლდები. წავყრიბ, კაი, ჯერ ამის იმაზე არა, მაინტერესებს რანაირ ბანძ ადგილას ავარ. კაი, მოდი. აუ, ნევრები მეშლება ეხა. კაი, მოდით რა პორტალში ჯერ ერთი მე ყოველთვის ესე ვაკეთებ ხოლმე, არ ვათვალიერებ ადგილს და პირდაპირ ბაზას ვაკეთებ. კაი, წავედით ეხა, ავიდეთ. და პორტალი სად არის დამოვიწყდა უკვე. ავიდეთ აქ და სახლივით არა და აი ცოტა ისეთი რა რომ თავის დაცვა შეგვეძლოს. ო ამა თუ არ დავარტყოთ არ გვერჩიან. ეს კაია, მაგრამ მაინც რა. კაი, ეხა მოდი გავასუფთავებ ბლოკებით კიდე მერე ავაშენებ სახლს. მოკლედ გავასუფთავებ აქაურობას და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი გამოვიდა, არც ძალიან დიდი არ გვინდა ეხა, ანუ ისე რომ ვერავინ ვერ შემოვიდეს რა, მაინც. ანუ თავდაცვისთვის რა, ეხა დიდიც არ გვინდა, არა, რა უნდა გავაკეთოთ, აქ არ ვიცხოვრობ და არაფერი რა. ცოტა რა შეიძლება ჩესტები დავდგეთ და რაღაცები და ისე მეტი არაფერი აქ არ უნდა შემოვა. მერე დავდგებით ესე და გავუყვებით ან რაღაც სადღაც წავალთ რა აქედან რა. ცოტა არ ვიცით. ერთი რკინის წერა გვ დამჭირდა მარტო მეტი არც არაფერი. მოკლედ, ეხლა გადავიდეთ ჩვეულებრივ World-ში, World-ზე. აქ აღარაფერი აღარ გვინდა და ავიღოთ ხეები. ესეც what? ეს სად ვართ? აქ what? ქევში რატო გაგვაჩინა? მოიცა ეს ანუ და მოკლედ ამას აუცილებლად გამოვასწორებ დაჟე ეხლავე და დაგიბრუნდებით, თორე ეხლა გავაფრენ უკვე. მოკლედ რაღაცები კიდე გავაკეთე, ძალიან დავიღალე. აქეთ გადმოვდგი ეს პორტალი და არ ვიცი, ეხლა იმედია წესრიგად გამაჩინს წესურ ადგილას რა. თორე ანუ ეს რა არის, ანუ ესე რატო შვება, ესე რა აზრი აქვს საერთოდ. დავიღალე ძალიან. კაი, აქედან გამაჩინა ისევ აქ. და ეხლა ეს ისევ გამაჩინს. ისევ გამაჩინს ეხლა. იგივე ეს შვება ისევ. და რატო? აჰა, ხო. არა. აუ, ძლის იმენა რა. კიდე კაი აქ გამაჩინა ეხლა, თორე გავგიჟდებოდი. ოჰ. აუ, რა კაია. ამოვისუნთქეთ. ძალიან დავიღალე იმის კეთებას იმენა. აი ესე იყოს რა. იქ აღარაფერს აღარ დავდგა უკვე. კაი, რა გვინდოდა ეხა? იქიდან რომ მოვდიოდით, ხო? მოკლედ, ეხა გვინდა რომ ესენი მინდა რომ ეს ქოული ავიღოთ აქ, არა მაქვს. ის აქ ხო არ ადევს? ქოული, ცოტა. ნუ გამოვიყენოთ რა. ესენი ხო იწובה. კი. ეხა გვინდა ხე აქ რაც არა გვაქვს აქ. ავიღოთ აქ ხო არა გვაქვს? არა. წავედით. ჩავიდეთ ქვემოთ და ავიღოთ ხები. აი, აქ უნდა იყოს წესით. აუ, მეტი არა გვაქვს თუ რა ის რა არის. ორი ცალი რა გვინდა რა თქმა უნდა. ეხა სანამ ეს გაპეთდება, მიწა მინდა. მიწა მაქვს? არა. არა, მიწას არა მაქვს იმენა. აი, ავიღოთ ეხა მიწის აღებას რაღა უნდა. მიჩაბი უნდა მიწის აღებას, კი. ანდაც მიწას ატო ვიღებ, პირდაპირ მიწაზე გავაკეთოთ. აი აქ რა. აი აქ. ახლა უყურეთ. აი ესე გავასუფთავოთ. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი გამოვიდა ბალახი. ბოლომდე არ გვეყვა, მაგრამ ეხა ამის იმებს არ დავიწყებ აღებას. ეხლა შევიდეთ სახლში, ნივთები ჩავალაგოთ. მოკლედ მეგობრებო, დღესათვის ხო არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარისღალა კი ვერ გამოტოვოთ ჩემი მომდენო ვიდეოები. მოკლედ, აი ესეთი ბრონი დავიკრაფტე, შარვალი და შარვალი გავაკეთე. აი ესე დავალაგებ ამეებს ესე ლამაზად. აჰა, ესე და ესე. მოკლედ, სულ ეს იყო, ნახვამდის.